მოგესალმებით, ჩემო პატარა მკითხველო. ამ ზღაპარში თქვენ შეხვდებით ორ ჭიამაიას, ანიტასა და გოგიტას, რომლებიც ბაღში პატარა წერტილებივით დაფარფატებენ. ისინი თან მეგობრობენ, თან მცენარეებს იცავენ და ფოთლების ქვეშ ნამდვილი ჯადოსნური ცხოვრებით ცხოვრობენ. დაუკვირდით მათ. შეიძლება შემოდგომით ან გაზაფხულზე ბაღში ფოთლების ქვეშ ამ ორი წინწკლებიანი მეგობრის პატარა კვერცხლებიც კი იყოს. მოდით ერთად ვისწავლოთ, როგორ შეიძლება ყველაზე პატარა არსებებმაც კი დიდი სიკეთე გააკეთონ. პირველი შეხვედრა. იოანე ბაღში ფოთლებს აგროვებდა. ორ წითელ ფოთოლს შორის ორი დაწინწკლული ჭიამაია დაინახა. გამარჯობა, მე იოანე ვარ. ჭიამაია ანიტამ ფრთები შეარხია. მე ანიტა ვარ, ეს კი გოგიტა. ჩვენთვის ფოთლები ნაზი საწოლია, აქ ზამთარი უნდა გავატაროთ. ბუგრებზე ნადირობა. ვარდის ბუჩქთან ბუგრები მივიდნენ და ფოთლებს შეესივნენ. ანიტა და გოგიტა უმალ ვარდისკენ დაეშვნენ და სწრაფად დაუარეს ფოთლებს. აი აქ ესენი უნდა გადავარჩინოთ, შესძახა ანიტამ. ეს ორი წინწკლებიანი არსება მართლა მებაღე ექიმივით მუშაობდა. ბუგრებს პაწაწინა კბილებით იღებდა და ფოთოლს ათავისუფლებდა. ბუგრები ჩვენი საყვარელი საჭმელია, თქვა გოგიტამ. იოანე გაოცდა. ანუ თქვენ ბაღს იცავთ? დიახ, ჩვენ ბაღის ექიმები ვართ. კვერცხების საიდუმლო. გაზაფხულის მზიანი დილა გათენდა. ანიტამ ფოთლის ქვემოთ მზისგან დაცულ შტილში ფრთხილად დადო პაწაწინა ყვითელი წერტილები. ეს საწოლი ყველაზე უსაფრთხოა, თქვა ნაზად. გოგიტა ყვითელი წერტილებით ამაყობდა. დიახ, თითოეულში ახალი სიცოცხლეა. იოანემ თვალები გააფართოვა. ასეთ პატარა ცოცხალ წერტილებს პირველად ხედავდა. აქედან ჭიამაიები იბადებიან? დიახ, მაგრამ ჯერ სულ სხვა ფორმებს დაინახავ. გაიღიმა ანიტამ. უცნაური მატლები. კვერცხები გაიბზარა და მატლები გამოიჩეკდნენ, მოძრავი, გრძელი, მოშავო ნარინჯისფერი სხეულით. სულ არ ჰგავდნენ ჭიამაიებს. ვაუ, სულ სხვა ფორმა აქვთ, გაუკვირდა იოანეს. დიახ, ეს მათი სიცოცხლის დასაწყისია, აუხსნა ანიტამ. ისინი ყველაზე დიდი მჭამელები არიან, ბუგრებზე დაუღალავი მონადირეები. შენ ხომ არ გეგონა, რომ თავიდანვე ჩვენსავი დაწინწკლური წითელი წერტილები იქნებოდნენ? გაუცინა გოგიტამ იოანეს. მატლები მჭიდროდ მიემაგნენ ბუგრიან ფოთლებს. კანის გამოცვლა. მატლები ისე გაიზარდნენ, რომ კანში ვეღარ ეტეოდნენ. ერთ დილას იოანემ დაინახა, რომ მატლები ნელა იძროვდნენ და ძველი ტყავის მოცილებას ცდილობდნენ. ისინი კანს იცვლიან სხეულის ზომას. ანიტამ დაამატა, დიახ, იზრდებიან, სულ მოძრაობენ და ტანსაცმელს იცვლიან. რამდენჯერ გაიხდიან? იკითხა იოანემ. რამდენჯერაც დასჭირდებათ, რომ გაიზარდონ, თავმომწონეთ მიუგო გოგიტამ. უსწრაფესი ცვლილება. მატლები ერთ დღეს უცებ დუმილად იქცნენ. ეს რა ხდება? იოანეს თვალები გაუფართოვდა. მატლები აღარ დარბოდნენ, აღარ ცოცავდნენ ფოთლებზე. ისინი ერთ ადგილას გაჩერდნენ, თითქოს დაიძინეს. გოგიტამ ჩუმად უთხრა. ახლა ისინი არ არიან მხოლოდ მატლები, ახლა იწყება მათი წყნარი საათი. იოანემ ფოთოლს თითები ფრთხილად შეახო.
მატლები თითქოს პატარა ნაჭუჭში იყვნენ მოქცეულები, როგორც ბავშვი პლედში. მათ წყნარსაც ქვია გადასხვაფერება. ჩუმად აუხსნა ანიტამ. აქ შიგნით ხდება საოცრება. არ ჩანს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ყველაფერი იცვლება. დაუმატა გოგიტამ. იოანემ ფოთლები ნაზად დააწყო მათ გარშემო, რომ ქარს არ შეეწუხებინა. პაწაწინა ჭიამაიების დაბადება. ერთ დილას ჭუპრები გაიბზარა და გამოვიდნენ პაწაწინა ჭიამაიები. ჯერ ღია, მერე სულ უფრო ლამაზად შეფერილები. საბოლოო ფერი ერთ დღეში უჩნდებად, აუხსნა იოანეს გოგიტამ. აგერ სიფრიფანა ფრთებიც გამოუჩნდათ. ერთი ჭიამაია ოდნავ ნარინჯისფერი გამოვიდა, მეორე უფრო ხასხასა წითელი. იოანე გაკურვებული უყურებდა, წერტილები წამით უფრო მუქდებოდა, უფრო ნათდებოდა და თითქოს თითო წერტილის შიგნით სინათლე ინთებოდა. გოგიტამ ჩურჩულით უთხრა, როცა ახალ ჭიამაიად იბადები, ფერი ნელ-ნელა გეძლევა, სანამ ზე გაგათბობს და ნიავი მოგიალერსებს. იოანემ ხელი გულზე დაიდო. თქვენ ხომ ნამდვილ ჯადოსნობად იქეცით. ეს იყო დღე, როცა იოანემ პირველად დაინახა, თუ როგორ იბადებიან ჭიამაიები. გაფრთხილება ფრინველებს. ერთ საღამოს იოანე ბაღში პატარა სკამზე ჩამოჯდა. ანიტა და გოგიტა მის მუხლზე დაეშნენ, რომ დაესვენათ. მოულოდნელად ჩიტი ჩამოფრინდა, ყვითელ კუდა ცნობის მოყვარე. იოანე დაიძაბა, ყურებში საკუთარი გულის ბაგაბუგი ესმოდა, მაგრამ ანიტა არ შეშინებულა. მან თავისი წითელი ფრთები ფართოდ გაშალა. ეს წითელი მზეზე პატარა გაბწყინებული ლაქა გახდა. გოგიტაც შეუერთდა და ჭიამაიები ერთად აციმციმდნენ. ეს ჩვენი ნიშანია, ჩუმად უთხრა ანიტამ. ასეთი წითელი ფერი ჩიტებს ეუბნება ჩვენთან, კამფეტი არ გელოდება. ჩიტი მიხვდება, ჯობია სხვა საჭმელი მოვძებნოვო. მართლაც ჩიტმა უმალ გაშალა ფრთები და დამთხალი უკან გაფრინდა. ანიტამ ფრთები ისევ ნაზად დახურა და იოანეს უთხრა, ჩვენ სხეულის ენით ვლაპარაკობთ. იოანე და ვინც ამ ენას გაიგებს, იმ ბაღში მშვიდობაა. ციცინათელებთან მეგობრობა. მზე ჩავიდა, დაღამდა, იოანე ბაღში ჩამოჯდა, ფოთლებზე ღამის სიჩუმე ჩამოწვა. სიბნელეში ერთმა პატარა სინათლემ გაიელვა, მერე მეორემ, მერე კიდევ ორმა. მანათობელი ციცინათელები გამოჩნდნენ, ბაღის პატარა ვარსკვლავები. ანიტა და გოგიტა ნაზად დაფარფატნენ მათთან და ფოთლებზე ჩამოსხდნენ. ესენი ჩვენი ღამის მეგობრები არიან, ჩუმად უთხრა ანიტამ. ციცინათელები ბზინავდნენ, ჭიამაიების წინწკლებიც უფრო ელვარებდნენ. იოანემ ჩაფიქრებით თქვა, ვარსკვლავები სულ ზევით, საზე კი არა, ქვემოთაც ყოფილან, მწვანე ფოთლებზეო. ფოთლების დაცვა. შემოდგომის ქარმა ფოთლები ჩამოყარა და ბაღში აატრიალა. იოანე გაჩერდა. უფროსები ფოთლებს გროვად-აგროვებდნენ გადასაყრელად. ანიტა და გოგიტა მის გვერდით ჩამოსხდნენ. თითქოს ორმა პატარა წერტილმა გაათბო არე-მარე. ფოთლები ჩვენი ზამთრის სახლებია, ჩუმად უთხრა იოანეს ანიტამ. იოანემ ღრმად ჩაისუნთქა, ყვითელ ფოთლებს ახლა სახლებად ხედავდა. არ დავყაროთ ასე სწრაფად, არ გადავყაროთ, დაუძახა ბავშვებს, შეიძლება აქ პატარა სიცოცხლე იმალება. სხვა ბავშვებიც გაჩერდნენ და ფოთლები ბაღის კიდეზე შვიდად დააწყეს. ანიტამ ფრთები ფრთხილად დააფრიალა, თითქოს მადლობა გადაუხადა. იოანემ ჩუმად უთხრა, ახლა უკვე ვიცი, რომ ფოთლებში პატარა ცხოვრება იმალება. მე თუ დავიცავ მათ, ბაღიც აყვავდება და მე შემიძლია პატარა ჭიამაიასაც მივცე ადგილი
ჩემს გულში. ასე დასრულდა ზღაპარი.